საქართველოს კონტროლის პალატა პროკურატურას მიმართავს დაინტერესდეს ვისოლის აქციონერისა და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის ლევან ფხაკაძის საქმით. პალატის განცხადებაში ნათქვამია, რომ ფინანსური, მონიტორინგის, სამსახური, მედიაში გავრცელებული ინფორმაციით დაინტერესდა ლევან ფხაკაძე სამტრედიაში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატად მოიაზრება გავრცელებული ინფორმაციით. მისი საარჩევნო შტაბის წარმომადგენელი ადგილობრივ მოსახლეობას სამედიცინო დახმარების დაფინანსებას დაპირდა. ფინანსური, მონიტორინგის, სამსახურის შეფასებით პროკურატურამ აღნიშნულ ქმედებაში დანაშაული შესაძლო ნიშნების დადგმასთან დაკავშირებით მოკვლევა უნდა ჩაატაროს.